ხაება წერ ხო ხელს? კი, აბა ჩვენ ეს კომიტე არის ეცება. აჰა, ეს სერვიდული კაცია, ესე იგი? კი, რა თქმა უნდა, სულ ერთი წამოვიდა. მე ვარ აბას მეორე. აქ არის დღე. მნიშვნელოვანი მომენტია. სანამ ჰიპოთეკას აიღებ, საქართველოში გადახურვა. მე მორალურ ხარჯს რა ხო, კანონიერ ხარჯს და მორალურ ხარჯს კი რა თქმა უნდა, ყველა მიანება სასო დაკარგოს, არც არ უნდა არც კარგი ქილი ცხოვრება მენთან. ხო, ძალიან ცუდია. გასაგებია. ძალიან. დღეს მომავალ დიპლომატთა კლუბმა და საინფორმაციო სააგენტო ედიტორმა გავუცვალეთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმები. ჩვენი ორგანიზაციები აქამდე თანამშრომლობდნენ და ერთად ვახორციელებთ არაერთ პროექტს, თუმცა დღეიდან იმედი მაქვს, რომ უფრო მეტ საინტერესო პროექტს შევთავაზებთ საზოგადოებას და უფრო აქტიურად ვითანამშრომლობთ. მომავალ დიპლომატთა კლუბი საინფორმაციო სააგენტო ედიტორთან ერთად გეგმავს არაერთ საინტერესო პროექტს. პროექტები გეგმება ახალგაზრდებისთვის, ეს იქნება საგანმანათლებლო, შემეცნებითი, ტრენინგები, სემინარები და სხვა სახის პროექტები. იმედი გვაქვს, რომ საზოგადოება აქტიურად ჩაერთვება მათში და იქნება ყველასათვის საინტერესო. ედიტორი სად არის ახალგაზრდულ პროექტებს და ახალგაზრდულ ორგანიზაციებს საინფორმაციო ხარდაჭერა გაუწიოს. დღევანდელი თანამშრომლობით მოხარული ვარ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს თანამშრომლობა შედგება, წარმატებულ პროექტებში განხორციელდება და ბევრი ახალგაზრდა მიიღებს მათში მონაწილეობას.